გადაამოწმეთ თქვენი შვილები რძეში საშიში ნივთიერების აღმოჩენის შემდეგ ეს არის ექიმების რჩევა. სოფლის ნობათის წარმოებული 5 სხვადასხვა დასახელების რძეში აფლატოქსინებია აღმოჩენილი. ობის სოკოებისგან წარმოქმნილი ნივთიერება ნახეს სოფლის ნობათის საბავშვო რძეში. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მოითხოვა, რომ მაღაზიებიდან ეს პროდუქტი სასწრაფოდ ამოიღონ. ვისაც უკვე ნაყიდი აქვს, უნდა შეწყვიტონ გამოყენება. საშიში ნივთიერება, რომლის არსებობაც რძეში სპეციალისტებმა ლაბორატორიულად დაადასტურეს, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ქიმიური ნივთიერებაა და თერმულ დამუშავებასაც კი უძლებს. იწვევს ღვიძლის დაზიანებას და კიბოს. ირკვევა, რომ რჩეულ რძეს და საბავშვო რძეს, რომლებიც სოფლის ნობათის სახელით იყიდებოდა, აზერბაიჯანული კომპანია ასხამდა. სოფლის ნობათის ბრენდი ვინბილდან ვირუსებს ეკუთვნის. რა ხდება ახლა კომპანიის ქარხანაში, რა პასუხი აქვს გვანცა ჩხიკვაძე ცოტა ხნის წინ დაბრუნდა ვინბილდანის საწარმოდან, გვანცა რა განმარტებები კეთდება? ვინბილდანის საწარმოში ტევაპიროლის გადამღები ჯგუფი რამდენიმე ხნის განმავლობაში ვიმყოფებოდით, მას შემდეგ, რაც სურსათის ეროვნულმა სააგენტომ გაავრცელა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ აფლატოქსინები აღმოჩენილი არის ვინბილდანის მიერ წარმოებულ სოფლის ნობათის რძის 5 პარტიაში. ჩვენ გვსურდა ვინბილდანის ხელმძღვანელობასთან შეხვედრა, საქართველოს ფირმიანის და მეტი ინფორმაციის გაგება. უკვე გამოწვეული არის თუ არა საშიში რძე სუპერმარკეტებიდან და მარკეტებიდან, თუმცა ჩვენთან საუბარი და დამატებითი კომენტარის გაკეთება კომპანიის წარმომადგენლებმა არ ისურვეს, მათ შორის ამ დრომდე, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრი დრო არის გასული მას შემდეგ, რაც სურსათის ეროვნულმა სააგენტომ საშიში რძის შესახებ გაავრცელა ინფორმაცია, ამ დრომდე კომპანიას ოფიციალური განმარტება არ გაუკეთებია. საუბარი არის 5 წარმოების რძეზე, რომელიც ჩვენი ინფორმაციით ისხმებოდა სწორედ აზერბაიჯანში და აზერბაიჯანიდან მარაგდებოდა საქართველოს. კომპანია სოფლის ნობათი, რომლის დასახელებითაც იყიდება რძე მარკეტებში, ეკუთვნის ვინბილდან საქართველოს, რომლის მფლობელობაში არის ვინბილდან რუსეთის მფლობელობაში არის სწორედ ვინბილდან საქართველოს. ამ დრომდე ოფიციალურ განმარტებას არ აკეთებს საწარმო, არა და საუბარი არის რძეზე, რომელიც თარიღდება აგვისტოს ვარგისიანობის ვადით და შესაბამისად ეს რძე სასწრაფოდ უნდა იყოს გამოხმობილი მარკეტებიდან იმის გამო, რომ არ მოხდეს ადამიანების დაზიანება, ვინც რძე უკვე შეიძინა. აფლატოქსინი როგორ აღმოჩნდა? ძალიან მნიშვნელოვანია საბავშვო რძეში იყო. არაფერი ტყუილია ყველაფერი ალბათო რა, ეს მაგას. ეროვნული სააგენტომ ტყუილი გამოიკვლია. ვერ გეტყვით ვერ. ტყუილია, კი ბატონო. ანუ რძეში აფლატოქსინი არ იყო, მშვიდად იყვნენ მშობლები? ყველაფერი არის ნატურალური. აფლატოქსინი მაშინ როგორ შეიძლება აღმოჩენილი? მე არ ვიცი თქვენ ეგ ინფორმაცია საიდან მოიტანეთ. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ გამოაქვეყნა, ჩვენ არ მოგვიტანია. არ ვიცი ვერ გეტყვით არაფერს. ანუ თქვენ დაგევალოთ, რომ ძე უკან გამოიხმოთ, არ გამოიხმოთ ამ პარტიებს, სადაც აფლატოქსინი აღმოჩნდა. ალბათო ტყუილი რასაც გეუბნებიან და რასაც ავრცელებენ. მაშინ რატომ დაწერეს რომ აფლატოქსინი არ ძეში? ვერ გეტყვით ვერაფერს. ანუ არ არის ძეში ტოქსინები? არა. თუ შეიძლება აფლატოქსინი როგორ აღმოჩნდა სოფლის ნობათის რძეში? თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, ეს პროდუქტი უკან არის უკვე გამოხმობილი? როგორ შეიძლება ეს მომხდარიყო? ასე არა ვარ ვაფშე. დაიწუნეს პროდუქცია, არ გამოიყენოთ სურსათის ეროვნული სააგენტო ამბობს და უკან გამოიხმეთ უკვე საბავშვო რძეში აფლატოქსინი, მომწამლელი ნივთიერება. ვინმე რომ გაგვცეს ეს პასუხი? აფლატოქსინი წარმოიქმნება ობის სოკოებისგან და ეს ქიმიური ნივთიერება აღმოჩენილი არის მათ შორის სოფლის ნობათის მიერ წარმოებულ საბავშვო რძეში, ასევე ულტრაპასტერიზებულ რძეებშიც, რომელსაც აქტიურად აწარმოებს სოფლის ნობათი. ექიმები, სპეციალისტები აცხადებენ, რომ ეს არის ქიმიური ნივთიერება, რომელსაც შეუძლია როგორც სწრაფი მოქმედება, რაც გამოიხატება ინტოქსიკაციის გზით და ასეთ დროს მაღალი დოზით მიღების შემთხვევაში ძლიერი ინტოქსიკაცია ვლინდება და ხშირად და დიდი ხნის მოხმარების შემთხვევაში საკმაოდ რთულ და სერიოზულ დაზიანებებს იწვევს, როგორიც არის ღვიძლის კიბო, ღვიძლის ცეროზი, ღვიძლის დაზიანება და სხვადასხვა გართულებები. ამიტომ სპეციალისტები აცხადებენ, რომ ამ ნივთიერებით მიღებული რძის შემდეგ აუცილებელი არის ნებისმიერი ადამიანი, განსაკუთრებით ბავშვები, გადამოწმდნენ სწორედ ღვიძლთან დაკავშირებით, განსაკუთრებით სახიფათო არის ფეხმძიმეებისთვის
ნაყოფთან დაკავშირებით, ასევე მეძუძური დედებისთვის, ვინაიდან შესაძლებელი არის აფლატოქსინები დედის რძიდან მოხვდეს სწორედ ბავშვის ორგანიზმში, ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში სპეციალისტები ამ სახეობის პროდუქციის გამოყენებას კრძალავენ და აფრთხილებენ მომხმარებლებს, რომ თუ დიდი ხნის განმავლობაში ქონდათ მსგავსი სახეობის რძესთან შეხება, აუცილებლად კონტროლი უნდა ჩატარდეს. გარკვეული სახის ოკუების მიერ გამომუშავებული ტოქსინი, რომელიც საკმაოდ მძიმე შედეგებს იწვევს ადამიანში, გახლავთ კანცეროგენი, ასევე მუტოგენი, ის გარკვეულ მუტაციურ ცვლილებების გამოწვევის მიზეზით შეიძლება გახდეს. მისი დიდი რაოდენობით მიღება იწვევს მოწამვლას, მოშხამვას უფრო სწორად, მეცნიერად დადასტურებულია, რომ აღნიშნული კანცეროგენი გახლავთ საკმაოდ მძიმე შედეგების მომტანი. შენელებული მოქმედების ბომბი შეიძლება იყოს და ანუ მისი მუდმივად და ხშირი მოხმარება გარკვეულ კონცენტრირებას ახდენს ორგანიზმში და შემდეგ ეს უკვე იწვევს მუტაციურ ცვლილებებს და ასევე რაც სხვადასხვა სიმსივნის გამოწვევის მიზეზი გახდეს. თუმცა თუ დიდი რაოდენობით იქნა მიღებული მოკლე პერიოდში ის საკმაოდ მძიმე ჩვეულებრივ ინტოქსიკაციას იწვევს ადამიანის ორგანიზმის და თუ რა თქმა უნდა თუ დროზე არ მოხდა ჩარევა შესაბამისი ის შეიძლება ლეტალურ შედეგამდე მივიდეთ. შეუძლია გამოიწვიოს სიმსივნის განვითარება. მას არ შველის თქვათ მარცვლეულის შემთხვევაში გამოცხობა ან რძის შემთხვევაში ადუღება თერმული დამუშავებით ვერ ნეიტრალდება. თუ ორსულმა მიიღო, მაშინ შეიძლება ნაყოფის განვითარებაზე პრობლემები შექმნას და თუ მეძუძურმა დედამ შეიძლება მოხდეს დედის რძეშიც. გამოცხადდა, რომ უნდა ეს საკვები ამოღებული იქნას მიმოქცევიდან, როგორც გამოაცხადა სურსათის სააგენტომ, ეს ნიშნავს, რომ ის დოზებია ნაპოვნი, რომელიც ადამიანის ორგანიზმზე უკვე მავნეზე მოქმედებას იწვევს. რომ მაღალი დოზით მოხდეს ადამიანის ორგანიზმში ერჯერადად, მწვავედ და გამოიწვევს მწვავე ინტოქსიკაცია, ან თუ შედარებით ნაკლები დოზებით, მაგრამ ხანგრძლივი გამოყენება ხდება, ამ დროს შეიძლება სიმპტომების გარეშე ნელ-ნელა მოხდეს ღვიძლის დაზიანება და აი მაგალითად შეიძლება ადამიანს ისე განუვითარდეს ღვიძლის ციროზი ან ღვიძლის კიბო, რომ თუ დიდი ხნის განმავლობაში ექსპოზიცია ამ ტოქსინის მიმართ, რომ მან არც იცოდა შეიძლება რომ იყო ამ ტოქსინის ზემოქმედების ქვეშ. ხანგრძლივი დროის განმავლობაში ადამიანი მუდმივად გაინცდის ექსპოზირებას ამ ტოქსინის მიმართ, მაშინ ამ ადამიანებმა უნდა ჩაიტარონ გარკვეული კონტროლი ღვიძლის ჯანმრთელობის შესაფასებლად. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ 28 მარტს შეისწავლა სოფლის ნობათი და სწორედ ამ კვლევის შედეგად აღმოჩნდა აფლატოქსინები რძის 5 კონკრეტულ შემთხვევაში და როგორც სურსათის ეროვნული სააგენტო აცხადებს, ეს აფლატოქსინების აღმოჩენა ეხება მხოლოდ კონკრეტულ პარტიას, რომელიც ვარგისიანობის ვადით 2025 წლის აგვისტოს თარიღით არის დათარიღებული. აფლატოქსინები ცხოველების შემთხვევაში ცხოველის ორგანიზმში ხდება დაბინძურებული საკვები და ამის შემდეგ გადადის ის რძეში და სწორედ ამ გზით ხდება ადამიანის ორგანიზმში, რაც ადამიანის ჯანმრთელობისთვის, როგორც სპეციალისტებმა უკვე განმარტეს, სერიოზულ საფრთხეს და რისკებს წარმოადგენს.